საღამოში დუბისამ დღეს ორშაბათია და რუსთავი ორის ღამის ეთერშია გადაცემა სპორტაიმი, რომელსაც წარმოგიდგენთ თბილისი 2015-ის საორგანიზაციო კომიტეტი. დღეს ჩვენი გადაცემა, როგორც ყოველთვის, ორი ნაწილისგან შედგება. პირველ ნაწილში ვისაუბრებთ ცურვის შესახებ და რა თქმა უნდა მზადება 2015 წლის თამაშებისათვის. პირველი ნაწილის სტუმრები თემურ კობახიძე, საქართველოს მოცურავეთა ნაკრების წევრი, ჩვენი ახალგაზრდა მოცურავე და გიორგი აბზიანიძე, საქართველოს იუნიორთა მოცურავეთა ნაკრების მთავარი მწვრთნელი. ვიდრე დავიწყებთ უშუალოდ საუბარს ცურვის შესახებ და მზადების შესახებ, ნახოთ ჩვენს მიერ მომზადებული სიუჟეტი. Sport Complex Olimpikshi 3 დღის მანძილზე მოცურავეთა ტურნირი მიმდინარეობდა. თბილისის ღია ჩემპიონატში ქვეყნის პრაქტიკულად ყველა რეგიონის 100-ზე მეტმა სპორტსმენმა მიიღო მონაწილეობა. საკმაოდ კარგი შედეგები ვაჩვენე, 3 წამი გავაუმჯობეს იმასთან შედარებით, რასაც ველოდი და ვემზადებით ევროპის ჩემპიონატისთვის, რომელიც ჩატარდება ქალაქ ბერლინში. დატვირთვების ქვეშ გამოდივართ ახლა, ანუ შედეგები საკმაოდ კარგად ვაჩვენეთ. თან რაღაც კონკურენცია გაიზარდა, გუშინ რაღაც საკმაოდ ისეთი კარგი შედეგები დაფიქსირდა და თვითონ კარგი შეჯიბრი იყო და იმედია უკეთესებით ჩატარდება და უფრო ხშირად. საინტერესო წარიმართა თბილისის ღია პირველობის მესამე დასკვნითი დღე. გამოვლინდნენ გამარჯვებულები გუნდურ ჩათვლაში. საუკეთესო წოდება რუსთავის მოცურავეთა გუნდმა მოიპოვა. იყო წლის ბოლო შეჯიბრი. საქართველოს პირველობა, გამოდიოდნენ ყველა საქართველოს ყველა კუთხიდან მონაწილეები, საკმაოდ ძლიერი მონაწილეები. მე ავიღე პირადად მესამე ადგილი 200 ბრასზე. და რა ვიკ მაყოფილი ვარ შედეგით. 2015 წლის ჯერ ნაკრები არაა გადაწყვეტილი და ყველაფერი შესაძლოა, შეიძლება ისეთი ვინმე მოხდეს, რომელიც საერთოდ არ არის ეხლა თქვა ნაკრებში. ანუ შენ სურვილი და იმედი გაქვს რომ მოხდე 2015? სურვილი ყველას გაქვს რომ მოხდეს, მაგრამ ამისათვის რომ არის საჭირო. ამ შეჯიბრზე მე გამოვედი კარგად, ჩემი საუკეთესო დროებთან ახლოს ვიყავი, რამდენიმე დროზე გავაუმჯობესე, გუშინ ავიღე სამი პირველი ადგილი. დღეს მქონდა ჩემი გაცრო რომ შეიძლება წავიღე მეორე და მესამე ადგილი. ტრადიციულ ტურნირში მოცურავეებმაც მიიღეს მონაწილეობა, რომლებიც ზუსტად ერთი წლის შემდეგ ოლიმპიურ ფესტივალში იასპარეზებენ. გადაწყვეტილია რომ 17 ივლისს თბილისი 2015-ის მოცურავეთა გუნდი სლოვენიაში გაემგზავრება და საერთაშორისო ტურნირში მიიღებს მონაწილეობას. 2015 წელს გასამართი ტურნირი ძალიან მნიშვნელოვანია მთლიან საქართველოსთვის, რადგან მრავალი ქვეყანა ჩამოვა საქართველოში და მთლიან მსოფლიოს მასშტაბით ძალიან მნიშვნელოვანი ტურნირი ჩატარდება საქართველოში. და ანუ ეს ასაკი მაქვს 1959-იანი ვაჟების და სწორედ ამიტომ ძალიან კარგად ვემზადები ამ ტურნირს. ეს შეჯიბრი იყო ჩემ საინტერესო ტურნირი, იმიტომ რომ ისეთ დისტანციებზე დებოდი, სადაც უნდა გამეუმჯობესებინათრო. ყველა ჩემი შედეგები ყველა შეიმაზე გაცურავს გავაუმჯობესე, რითიც მე ძალიან კმაყოფილი ვარ. ყოველ შეჯიბრზე სხვადასხვა დისტანცია ვსურავ, რითიც შეიძლება არ ვიცი ჯერ ოლიმპიადაზე რას ვსურავთ, მაგრამ აი ნახოთ, ჯერ მზადვართ. თბილისის ღია პირველობაზე დაფიქსირებული შედეგების მიხედვით საქართველოს მოცურავეთა ნაკრების მწვრთნელთა შტაბი იმ გუნდს დააკომპლექტებს, რომელიც მომავალ ევროპის ჩემპიონატზე იასპარეზებს. ევროპირველობა სტარტს 18 აგვისტოს გერმანიაში აიღებს. კიდევ ერთხელ შეგახსენებ ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილის სტუმრებს, გიორგი აბზიანიძე, იუნიორთა მოცურავეთა ნაკრების თავისუფალი და თემურ კობახიძე, მოცურავეთა ნაკრების წევრი. გიორგი, დავიწყოთ თქვენით, პირველ რიგში ღია ჩემპიონატი შევაფასოთ. როგორც თან ხედავ, კონკურენცია საკმაოდ დიდია ნაკრებში ვოხოთრაზე, რაც სასიამოვნოა. მოგესალმებით. ესე იგი, ჩატარდა ქალაქ თბილისის ღია ჩემპიონატი, ფაქტიურად საქართველოს ჩემპიონატი ჩატარდა, ოღონდ სახელი რქვა ქალაქ თბილისის ღია ჩემპიონატი. მიიღო მონაწილეობა 120 ბავშვმა დაახლოებით, ბავშვმა დაწყებული, ესე იგი, უფროსი ასაკიდან უფრო გახსნილი იყო ესე ასაკობრივი ჯგუფი. ასევე მონაწილეობდა ამ ჩემპიონატში თბილისის 2015-ში მოასპარეზე გუნდი, რომელიც ემზადება უკვე მესამე წელიწადია ინტენსიურად. შედეგები წინ მიდის, იმედი გვაქვს, რა ვიცი, როგ ვიჩვენებს. ანუ გეგმის მიხედვით მივიდივართ. რა თქმა უნდა, გეგმის მიხედვით მივიდივართ. და დაფიქსირდა კარგი შედეგები, უმეტესმა მათგან რა თქმა უნდა გაუმჯობესას, ჯერთ ისეთ ასაკში არიან, უნდა გაუმჯობეს უნ კიდეც. კონკურენცია ძალიან მცაფრი იყო. კამათიც კი იყო ძალიან ბევრი, ანუ ვინ შეეხო პირველი ფინიშს და ასე შემდეგ. აპარატურა არ ოღო. დიახ და ჩართული იყო ეს ვიდეო გადაღებები და ასე შემდეგ. ხო, სამწუხაროდ კამათი იწევს, იმიტომ ეს ამბავი რომ ჩვენ არ გვაქვს ელექტროსისტემა, ანუ ეს წოდებული touch panel-ს როგორც ახეთ ინგლისურად, ხელს ვეხები და ტაბლოზე გამოისახება შედეგი.
ჯერჯერობით სანამეს არ აგვაქვს ესეთი მცაფრი კონკურენცია ესეთ დისტანციებზე, როგორც ეს დავშოთ 50 თავისუფალი სტილი, სადაც ერთი მიასედი წამიც კი გადაწყვეტს და ადამიანის თვალმა შეიძლება ვერ აღიქواس ეს, იქ უკვე კამათი წარმოიშვება. კარგი, ვაშინ ესეთ ლოგიკური კითხვაც ჩდება. ჩვენი შედეგები სხვადასხვა დისტანციაზე და თქვათ საუკეთესო შედეგები საერთაშორისო ასპარეზზე, რამდენად დიდია სხვაობა და რამდენად პერსპექტივაში გვაქვს რომ აი მიუახლოვდეთ მაინც თქვათ. მოგახსენებთ, აი რაც შეიძლება უფრო კადეტთა ასაკს, ანუ აი თბილისის 2015 ასაკს, თუ ესე იგი შევადარებთ და უშოთ აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებს, ცუდად არ გამოვიყურებთ. აი რაც უფრო ზემოთ მიდივართ, სამწუხაროდ შედეგები ცოტა ჩამორჩება, მაგალითად აი დიდების ასაკიდან ჯუნიორების. ეს თავისთავად გამოწეული ემიტი რომ შემდგომში უკვე საკლუბო სისტემის არ ქონის გამო და ასე შემდეგ იმათ გაცილებით უფრო დაალაგებული მომზადება აქვს დაფინანსება და ამაში უკვე ჩამორჩა. რაღაცა ცუდათი გავს იმას ფეგბურთ სიტუაციას, ბავშვთა ასაკის გუნდები კარგად თამაშობენ და მეორე რაღაც ვიკარგებით. რაღაცა ეს პრობლემა ზოგადად მოსაგვარებელია, მე მგონი ქართულ სპორტში რაღაცა ბევრი საფრთხეა და გადასაწყვეტია. ჩემი აზრით ამ პრობლემას გადაჭრის საკლუბო სისტემის ჩამოყალიბება არა მარტო ცურვაში, არამედ ისე სპორტის სახეობებში, როგორიც არის ეს საკლუბო სახეობებში. ნობილი. კარგი, თემურ, ვოდი ჯერ პირველ რიგში როგორ შეაფასებდი ღია ჩემპიონატს, რომელიც დასრულდა? მოგესალმებით. ჩემი აზრით, კარგი ჩემპიონატი იყო, მართლაც კონკურენცია გაიზარდა, წამოვიდნენ უფრო კარგი მოცურავეები. ეს ახალგაზრდული ოლიმპიადის ასაკის სპორტსმენებიც ნელა უმჯობესებიან შედეგს და ბევრნი არიან, მაგათთან უფრო დიდი კონკურენციაა დიდებში შედარებით ნაკლები ვართ, მაგრამ მაინც დადებითად შეაფასებდი ამ შეჯიბრს. აი რა ახსენეთ ეს ოლიმპიური ფესტივალი, რომელიც თბილისში გამართება 2011 წელს თქვენ მონაწილეობდით. რა ატმოსფეროა, რას ნოველოდეთ თბილისში? შეგიძლია გითხრათ ორი სიტყვა. ის 2011 წელს იყო ჩემთვის პირველი შეჯიბრი საერთაშორისო. მანამდე არსად არ ყოფილვარ და აი ისეთი გზნობა იყო, დიდ ოლიმპიადას გავს, უფრო ცირე დროში ტარდება, მაგრამ მაინც ისეთი ატმოსფეროა, ძალიან ბევრი სპორტსმენი არის. ოლიმპიურ სოფელში ცხოვრობ და ჩემი აზრით ახალგაზრდა სპორტსმენისთვის აი იქ მოხვედრა დიდი წარმატება არის და ყველას უსურებ ეიოფსე მოხვედრას. მართლაც ის არის ხა ეს გუნდური ცხოვრება, ოლიმპიური სოფელი, რაღაც ის უკვე დიდ სპორტში შევიჯებას ბევრი ცხოვს ნახულობ და იცნობ და ურთიერთობ. დავამატებდი იმას რომ ესე იგი 93 წლიდან საქართველოს მონაწილეობს ამ ფესტივალებში და 2011 წელს ტრაბზონში პირველად მოხდა, როდესაც ქართველი მოცურავე ეგრეთ წოდებულ B ფინალში, ანუ A ეს პირველი და B ევროპის, ანუ ეგრეთ წოდებულ ნახევარ ფინალში თემურ კობახიძე მოხდა, დააფიქსირა მე-16 შედეგი. ეს იყო ძალიან წინსვლა, ეს იყო პირველი მერცხალი, ვინც ნახევარ ფინალში მოხდა. და ეს უკვე კარგია და ეხლა მე ვნაკითხოთ მას შემდეგ, თქვათ, მან რა პროგრესი განიცადა და ზოგადად ნაკრების მდგომარეობაც აი თავის რეგალიებს თავის პროგრესზე ხარ. ჩამოთვალოს თავის რეგალიებს. ჩამოთვალეთ, მოკლედ. მას შემდეგ დაახლოებით 8-9 შეჯიბრზე ვიყავი საერთაშორისოზე. ერთხელ მსოფლიო ჩემპიონატზე ვიყავი სტამბულში. გერმანიაში ავიღე ბრინჯაოს медаლი ბერლინის საერთაშორისო ტურნირზე. ჰოლანდიის ახალგაზრდულ შეჯიბრზე ავიღე ორი პირველი ადგილი. პრაღაში ჩეხეთის თასი იყო და იქ დავიკავე ორი ბრინჯაოს, ორი მესამე ადგილი ავიღე. და წელს ვიყავით დუბაიში. დუბაის საერთაშორისო შეჯიბრი იყო. ერთი პირველი და ერთი მეორე ადგილი ავიღე. და ბოლოს ბელორუსიაში დავეკავე მესამე ადგილი. საქართველოს სამი რეკორდი მაქვს საქართველოს. ანუ შელი ალბატონი მანანა ზამბახიძე. ალბატონი მანანა. მანანა ზამბახიძე. ძალიან კარგი. რა ვინ ანუ სტაბილურობას აქვს ადგილი ხო როგორც მე ხედავ მაინც მზარდი სპორტსმენია და ასაკი 19 წელს 95 წელს არის დაბადებული რო ყובה რომ ამბობს რომ ახალგაზრდები მოდიან რომ ეძახის რომ ჩვენ ამბობთ და ტუნიზია უკან ავყოფი რომ და ანუ ეხავ ემზადებით ევროპის ჩემპიონატისთვის აგვისტოში ჩატარდება ბერლინში 4 კაცი მიდივართ მე ირაკლი რევიშვილი ირაკლი ბოლქოძე და დათო სიხარულიძე წარმოთქვით გისურვებთ მაგ ტურნირზე მანამდე ალბათ კიდევ ვისაუბრებთ ალბათ არაერთხელ. ეხლა მინდა რეგიონების თემას შევეხო. ორი თემა კონკრეტად ესეთი პრობლემატური კითხვა, ასე ვთქვათ, აუზები მიუხედავად იმისა რომ გაკეთდა გვაქვს ადგილები სადაც შეიძლება სულფასოვანი მომზადება, ზოგადად მასობრიობისთვის ტურის განვითარებისთვის ამას რომ მოხო ზოგიანოს ლისისტვა და კუსტვაო და თბილისის ზოო და ექსუს ხარამია დასვენება და რუჯის მიღება და სკოლებში თქვათ რაღაცა ვიცი რომ პრობლემაა აუზის გაკეთება ზოგ სკოლაში და ბაგაბახში არის, ზოგს ძალიან ცოტა
სკოლა და საუბრო ამ შემთხვევაში. Რა შეიძლება ამ გაკეთდეს აი ამ კუთხით, თქვა რომ უფრო მასობრივი გახდეს ახლა. Თუ რა რომ გარდა იმისა რომ შეიძლება გახდე ჩემპიონი და მიაღწიო მაგალწეროლებს, ელემენტარულად ჯანმრთელობისთვის და წყობისთვის განვითარებისთვის ძალიან კარგია. Კი ბატონო, მოგახსენებთ, მარტივი სტატისტიკა არსებობს ესეთი სპორტის სახეობა როგორიც არის ცურვა მაგალითად მოგახსენებთ რომ ესე პირდაპირ დამოკიდებულია აუზების რაოდენობაზე ქვეყანაში. აუზების მუშაობა კიდე პირდაპირ დამოკიდებულია ქვეყნის ეკონომიკურ მდგომარეობაზე, იმიტომ რომ მოიხსენებათ ეს ძვირად შესანახი სპორტული ობიექტია და თუ დავაკვირდებით ახლა ამ ბოლო პერიოდს აი ეს ეკონომიური აღმავლობასთან ერთად გაიზარდა აუზების რაოდენობა და პირდაპირ კავშირშია გაიზარდა სპორტსმენების რაოდენობა. აქედან გამომდინარე შედეგები წინ წავიდა. ოღონდ ეს საკმარისი არ არის, აი საშუალო ევროპული მონაცემებით მაგალითად განვითარებულ ევროპულ ქვეყნებს, რომლებსაც ჩვენ ახლა ვიასპარეზებით, ხო, სურვაში და გვინდა რომ გაუსროთ. დაახლოებით 20000 სულ მოსახლეზე მოდის ერთი სრულყოფილი საცურაო აუზი. უცბად რომ გადავთვალოთ, თბილისში უნდა იყოს დაახლოებით 63-მდე საცურაო აუზი, რომელიც მუშაობს მთელი წლის განმავლობაში. და ასევე ეს გადაანაწილოთ. რეალურად ალბათ ამისი ნახევრის ნახევარი მუშაობს მთელი წლის განმავლობაში, მთელი დაწესებით, ესე რომ ვთქვათ. და მაინც კიდე როგორ ახერხებენ ეს ბავშვები სურვას? ალბათ აქ რაღაც ნიჭი იმალება ჩემი აზრით. ხო, ეგ ხა ეგ ფაქტორი არის, რა თქმა უნდა, მაგრამ ერთ რაღაცაზე უნდა შევთანხმდეთ, რომ მომავალი განვითარებისთვის ალბათ აუცილებელია კიდე რაღაცების გაკეთება, თორე მე გაჩერდები ალბათ და ცოტა ტული სისტემა. საკლუბო სისტემა. გამეორდები კიდე, საკლუბო სისტემა გამოიყვანს ამ მდგომარეობაში. ანუ კერძო კლუბებს გულისხმობთ, ხო? კერძო კლუბი, იმიტომ რომ აი მაგალითად ჩვენი მეზობელი თურქეთი რო ავიღოთ, 70-მდე სურვის კლუბია. წარმოიდგინეთ რა ამხელა მას აბავშვების ვარიშობს. ესე იგი სურვის კლუბში მოიაზრება 50-დან 300-მდე ბავშვი. თუმცა რაღაც შედეგები მე თურქი მოცურავეს არ გამიგია. ყოველ შემთხვევაში ჩვენთან შედარებით ძალიან წინ არის. ჩვენთან შედარებით. წინ იქნებიან ახლა პრობლემა პროპორციულია შედეგი იმაზე თუ რა ინფრასტრუქტურა რა. თურქეთი მე მოიყვანე მაგალითად რომ ესე დაახლოებით 20-25 წელიწადში მსგავსი არაფერი არ იყო თურქეთში, საერთოდ სულ არა იყო არ ეცოდნენ მას. კარგი, ახლა რეგიონებზე ვთქვა, ჩვენ რეგიონებში შემდგომარეობა სად გვაქვს აუზები, სად არა. ესე რეგიონებში აუზი მუშაობს საჩხერეში. გურში სამწუხაროდ გაჩერდა აუზი და ეხა თავდასხმის გურში აღარ მუშაობ. ორი წელი ავარიული შენობა არის და გაჩერებულია. ჯერჯერობით ექსპერტებმა დაადგინეს რომ ცოტა ხნით უნდა გაჩერდეს და სარემონტო სამუშაოები ჩატარდება. ყოველ შემთხვევაში გეგმაში არის და თავდასხმის აკადემიის ტერიტორიაზე არის აუზი და ჩვენ ხოვეთ ხელმძღვანელობას რომ იქნება რამოდენიმე წამყვანი მოწურავე რომ ეს პლატფორმიდან არა მოვარდეს იქნება იქ შეიფარონ და იმედი გვაქვს რომ ამაში ხელ შეგვიწყობენ. ბათუმში მუშაობს ორი საცურაო აუზი, ესე იგი ბათუმი პლაზა 50 მეტრიანი და მარინა 25 მეტრიანი. რუსთავში მუშაობს ორი აუზი გამართულად. სხვადასხვაშორის ესე იგი რუსთაველი მოცურავეები კონკურენციას კი აღარ გვიწევენ, უკვე გვიგებენ ხანდახან ზოგ გაცურებში თბილისის მოცურავეებს და ეს უკვე კარგია. კი, რა თქმა უნდა. ხო, ესე იგი ნაჩლეგებში ну албатрогов ну в любом случае ეს თბილისი 2015 თვითონ რომელსაც ინტენსიურად ემზადებით და რა ვიცი შედეგის იმედი გვაქვს ალბათ ქუთაისშიც ხო გამოდი ქუთაისშიც არის აუზი შედეგის იმედი გვაქვს რა თქმა უნდა გვაქვს კარგი თაობა მოდის და მოიხსენებათ ესენი ისეთი ასაკში არიან ეხლა ეს გარდატეხის ასაკი ემთხვევა და აი ყოველ თვე ესე იგი ცვლება ესე ცოცხალი რეიტინგი გვაქვს აი ვინც დაუშვათ დღეს არის პირველი ნომერი რეიტინგით შეიძლება 3 თვის შემდეგ შუაში მოექცეს და პირიქით და სადღაც 9 წლით ადრე უკვე დაიდება ალბათ გუნდი პლუს მინუს 1 2 3 ადამიანი რომელიც იქნება ბირთვი რაზედაც უკვე დავერყნობი და ვიტყვით რომ აი ეს არის ნაკრები რომელიც იბრძოლებს ჩვენს ფესტივალს. კარგით, დიდი მადლობა მინდა გითხრათ სტუდიაში მოგზანებისათვის. ანოტები გისურვოთ 2015 თამაშების დაწყებამდე ჯერ კიდევ დრო არის, ჩვენ კიდევ ალბათ არაერთხელ შევხვდებით ერთმანეთს. დღეს ამით დაგემშვიდობებით, ანოტებს გისურვებთ და რეკლამის შემდეგ ჩვენ ვისაუბრებთ უკვე კალათბურთის შესახებ, როგორ ემზადებით 2015-ისთვის და ასევე 3-3-ზე კალათბურთში დასრულდა ძალიან მასშტაბური და კარგად ორგანიზებული ეროვნული ჩემპიონატი. დაგოდოთ. დაუბრუნდით ეთერში თქვენ უყურებთ Sport Times და ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილის სტუმრები არიან
Ზვიად კოტრიკაძე, კალათბურთის ფედერაციის პრეზიდენტის თანაშემწე, ასევე თბილისი 2015-ის კოორდინატორი და გიორგი ზაბახიძე, სუპერლიგის და ასაკობრივი ლიგების აღმასრულებელი დირექტორი. Გუშინ თბილისი მოში დასრულდა ჩემპიონატი 3-3-ზე კალათბურთში, რომელიც ძალიან კარგად იყო ორგანიზებული, ძალიან მასშტაბური გამოდგა და საოცარი დრამატული თამაშებითაც აღირიშნა. გვირგვინი იყო ძალიან დრამატული ფინალური შეხვედრა. მოდით ჩვენ ნახოთ რეპორტაჟი და შემდეგ უკვე დავიწყოთ საუბარი ჩვენს სტუმრებთან. ფინალმა მოლოდინი გაამართლა და როგორც მსგავს სიტუაციებში ხდება გამარჯვებულის ბედი ბოლომდე გაურკვეველი იყო. როდესაც თბილისის გუნდი კაქტუსი უკვე გამარჯვების აღსანიშნავად ემზადებოდა, ზუგდიდის ელარჯის კალათბურთელმა მიხეილ ფანჩულიძემ სამქულიანი ისროლა და შეხვედრა ოვერტაიმში გადაიყვანა, სადაც ასევე ბოლომდე გაურკვეველი იყო მოსაგებად საჭირო ორქულას რომელი გუნდი მოიპოვებდა. საბოლოოდ ისევ ფანჩულიძე ზუსტი ხორცნა და ელარჯი 3-3-ზე კალათბურთის გამარჯვებულია. ფაქტიურად წაგებული იყო, უკვე დროს რო გავხედე, ვიცოდი დრო იწურებოდა, უკან ვაკეთებდი ნაბიჯებს, რომ სამიანი უნდა მომესწრო აუცილებლად, იმიტომ რომ ორქულიანი ჩვენ მაინც არ გვაწყობდა. და კი ამიხტა კაცი, მაგრამ ბოლო წამზე მაინც იღბალთან, ცოტა ვარჯიშთან, ცოტა იღბალთანაც არის დაკავშირებული ალბათ. ბოლოშიც კიდე შევძელით, რომ ცოტა უკეთ გვეთამაშა დაცვაში, გამოგვესწორებინა ეს შეცდომები, რაც მანამდე დაუშვით, რაც ძალიან ძნელია ესე დაღლეზე რო გააკეთო და შევძელით ბოლო წამზე საჯარიმოს მეშვეობით გამარჯვებით. რატო ელარჯი? ზუგდიდის სახელით გამოდივარ, ჩესმამისად ერთ-ერთი ძალიან კარგი კერძი არის, ტატოსებია, შესაძლოა ელარჯს აკეთებს. კაქტუსის მოთამაშეებს სანუგეშოთ ის დარჩათ, რომ გუნდი საუკეთესო იყო სხვადასხვა ინდივიდუალურ ტურნირებში. ბექა გოლეთიანმა ყველაზე ზუსტად და სწრაფად ისროლა სამქულიანები. დასამტკიცებელიც არაფერი მქონდა და ჩემი სიამონობის უესროდი რა და ჩავარდა რა. სამიანები ისეთი ანწაგივა ან არა? ეხლა მე წამივიდა, თორე შეიძლება იმას მოეგო. ისეთ კალათბურთელებს მოუგე ნახევარფინალში, ხა ლომოური ერთ-ერთი ყველაზე მაგარი მსროლელია საქართველოში, სუპერლიგას, სუპერლიგის და ბააკაშვილის და წასვლაზეა სამიანი. კაქტუსის კიდევ ერთ მოთამაშეს ირაკლი ალხანაიძეს ჩატენოების ტურნირის მოსაგებად მოთამაშეზე გადახტომა დასჭირდა. შედეგად საუკეთესო სლემდენკი სწორედ მას ერგო. ზოგადად სპორტის წესია, რომ მოწინააღმდეგე უნდა დააფასო და ყოველთვის მაქსიმუმ უნდა ცადო, უნდა რომ არის ძოდის რა მოხდება, მით უმეტეს ცოტა ცდები ჰქონდა. თუმცა ძალიან კარგი დანკი იყო, ამიტომაც მე ვცადე რომ უფრო უკეთესად შემოთავაზო და ალბათ ჟიურის თვალსაზრისით მე უკეთესად გავშევასრულე ეს დანკი და დიდი მადლობა ჟიურის გადაწყვეტილებისთვის. სანამ თბილისი მოლის ხოლში ნებათა ღელვა პიკს მიაღწევდა, მანამდე გარდაცვლილი ჟურნალისტის ბაჩო სვანიძის ხსონის ტურნირის ფინალი გაიმართა. სპორტის სამინისტროს გუნდმა რუსთავი ორთან ვერაფერი გააწყო და ტრადიციულად ბაჩოს თასმა ბინა რუსთავი ორში დაიდო. ბაჩო ჩვენი მეგობარი იყო, ჩვენი ახლობელი იყო და ძალიან გული დავწერა დღეს ჩვენ გვერდით არ არის და მის სახელობის ტურნირს თამაშობ. თუმცა მეორე ხრი ძალიან გასახარებელია, რომ რუსთავი ორი ყავდა უმარცხებელია კალათბურთში, როგორც ფეხბურთში. კიდე ერთხელ დამკვირდა, რომ მოვიგეთ ეს ტურნირი საუკეთესო მოთამაშეს. დიმა ობოლაძე დასახელდა, როგორც მოსალოდნელი იყო. სამიანებს შეუდარებელია. არ შეიძლება არ აღინიშნოს სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს ეს ინიციატივა, რომელიც ყოველწლიურად ტარდება და ტრადიციული სახე მიეცა და დიდი მადლობა ყველა ორგანიზატორს. გილოცავთ რუსთავი ორის გუნდს ამ გამარჯვებას და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ გაისად ჩვენ შევძლებთ თავარი თასის მოპოვებას. თბილისი მოლის ხოლი ფიბას ერთ-ერთ წარმატებულ პროექტს 3-3 კალათბურთს პირველად დაეთმო, რომელიც მსგავსი მასშტაბებითა და ორგანიზებით ასევე პირველად ჩატარდა და მან მოლოდინიც გაამართლა და სპორტის ამ სახეობის პოპულარიზაციაშიც მნიშვნელოვანი საქმე შეასრულა. დიდი გაუხმაურება ჰქონდა საქართველოს მასშტაბით. როგორც მოგეხსენებათ, პირველად ჩატარდა საქართველოს 11 ქალაქში და ყველგან მაყურებლის დიდი ინტერესი გამოიწვია. რა თქმა უნდა, იყო პატარ-პატარა ხარვეძები, რომელსაც ვსწავლობ და მომავალში გამოვასწორებ. ეს არის წინგადადგმული ნაბიჯი კალათბურთის მასობრიობისათვის და იმედი გვაქვს, რომ რეგიონები თვითონაც შეიძლებიან აღნიშნულ მოედნებს და თვითონაც ჩაატარებენ რეგიონალურ ტურნირებს. საკალათბურთო ზაფხული საქართველოში 3-3 კალათბურთმა გაახურა. პიკს კი ის აგვისტოში ეროვნული ნაკრების მატჩებისას მიაღწევს. აი ეს დასრულდა ტურნირი, ნუ სადაც ჩვენი მოგზალებული წვილი შევიტანეთ მედია ტურნირის ფინალს. მე კიდე ერთხელ მინდა აღნიშნო, სიმბოლურია ხოლმე ჩვენთან სპორტული შედეგი, უფრო ბაჩო ჩვენი მეგობრის
ვიხსენებთ ხოლმე ყოველწლიურად სხვადასხვა ტურნირებით. რაც შეეხება თვითონ ქუჩის კალათბურთის განვითარებას, რა ვიცი, ეს იყო პირველად ჩატარდა გიორგი ესეთი მასშტაბური ტურნირი და მოდი ზოგადად შევაფასოთ ეს ტურნირის შემდეგ უკვე გადავალთ თბილისის 2015 წლის ზადებაზე და ნაკრებში რა მდგომარეობა გვაქვს და ასე შემდეგ. მოგესალმებით. მართლაც საქართველოსში ესეთი მასშტაბური 3-3-ზე, ანუ ქუჩის კალათბურთში ტურნირი არ ჩატარებულა. 900-მდე მონაწილე დაფიქსირდა. ყველა რეგიონში გამართა მთელი საქართველოს მასშტაბით. საკმაოდ განსხვავებული დებულება იყო, თვითონ 3-3-ზე კალათბურთს განსხვავებული წესები აქვს და მიუხედავთ ამ ყველაფრის, გუნდები მომზადებული შეხვდნენ და თბილისის მოლში, აი ზუსტად რა კადრებს თქვენა ჩვენეთ, უკვე ყველა რეგიონის წარმომადგენელი გუნდი იმყოფებოდა. ყველაზე მთავარი არის, რომ ფედერაციამ უკვე დეკემბრიდან, ანუ ახალი ხელმძღვანელობა რომ მოვიდა, პირველი რაც გაკეთდა ეს მოედანი ფიბა სტანდარტების, რაც შთაბეჭდავად გამოიყურება ფოტოშორის. ხო, ანუ აი ესეთ კორტზე, ესე რომ ვთქვა, ესეთ მოედანზე მსოფლიო ჩემპიონატები ტარდება, ესეთი სტანდარტის აი მაყურებელს უფრო გასაგები რო იყოს. და შეიძინა და რა თქმა უნდა მე გადავიდა უკვე ფედერაცია მთლიანად ამ გეგმის და ორგანიზების ანუ კუთხით მომზადებისთვის. სპორტის სამინისტროს დიდი მხარდაჭერა რა თქმა უნდა ამ ყველაფერში და სპონსორები რა თქმა უნდა დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ყველას. რაც მნიშვნელოვანია კიდე დავინახეთ რომ 16 წლის ზემვით იყო ყველა მსურველს შეეძლო მონაწილეობა და 45 წლის კალათბურთელები, ვეტერანი კალათბურთელები და კიდე უფრო მეტი იყო პატარებისგან, ანუ რომ თამაშზე იქნებ დაგვიშვათ, ესე რომ ვთქვათ, იყო რეგიონებში უფრო მეტი წილი, რაც შეიძლება მორმაგაცასი ამის გაკეთებას მომავალში თუ ესეთი ინტერესი. და უკვე ფედერაციის ხელმძღვანელობამ რა თქმა უნდა რო ჩატარდება ესეთი ღონისძიება, ანუ ესეთი მასშტაბური ტურნირები, იქ იქნება კიდე ხედა ასაკობრივი. თუმცა ალბათ ახლა 17 წელზე პატარა ასაკი ჯობია რომ დიდ კალათბურთში ვარ, ჩვენ და მიხედო რიგ საქმეს ალბათ, რა ვიცი, ყოველ შემთხვევაში სტრიტბოლი მაინც უფრო რა მე ესე მგონია ყოველ შემთხვევაში. თვითონ აი კალათბურთის პოპულარიზაციისთვის, აი ამ მასიურობისთვის, რაც ჭირდება მთლიანად მარტო კალათბურთს არა, მთლიანად ყველა სპორტის სახეობას, აი ზუსტად აი ამ მიზნით იყო გაკეთებული და გაამართლა და თან ყველა რეგიონში ეს საფარი ჩავიდა, როგორც ევროპაში ტარდება, აი ზუსტად ანალოგიურად ჩატარდა და იყო კიდე ესეთი მომენტი, რომ გამარჯვებული გუნდი გამგზავრა ბუხარესტში ევროპის შესარჩევ ტურნირზე კლუბებს შორის და ტურნირი რომ დაიწყო, თავიდან ფიბამ ანუ მოგცა ესტონეთში, ანუ საგზური ესტონეთში მიდიოდით, აი ამ ბუხარესტის შესარჩევში. და რამოდენიმე ტურნირის მერე ეს რაპორტი რომ გაიგზავნა და ეს მონაცემები ყველაფერი პირდაპირ მოქცეს, ანუ კი. და ყოველთვის ეს წერილები და ხელმძღვანელობასთან ეს ურთიერთობა ფიბასთან როცა ხორციელდებოდა, გაკვირვებულები არიან, ანუ საქართველოში არელოდნენ რომ აი ესეთი მასიური, ესეთი მასშტაბური პროექტი ესე ორგანიზებულად და ესე წარმატებულად შეხვდებოდით და გუნდებმაც გაამართლეს და ულოცავ ყველა მონაწილეს მადლობას გადაუხდი და უსურებ წარმატებებს უკვე ევროპის შესარჩევში საქართველოს სახელით, ანუ თავისი კლუბის რეგიონის სახელით. ძალიან კარგი გადაწყვეტილება იყო მოლში ამის ჩატარება. მოლის ხელმძღვანელობას ალბათ მადლობა უნდა უთხრათ, იმიტომ რომ აუდიტორია გარანტირებული იყო ზედა სართულები და ქვემოდანაც და ძალიან შთამბეჭდავად გამოიყურებ და მართლაც. რა ვიცი, მე მინდა მოგიძოცოთ უბრალოდ ავტონომიის წარმატებით ჩატარება და დასრულება და ჩვენ გუნდს LRG-ს თუ LRG-ს როგორც ეძახით წარმატებები უსურვოთ რუმინეთში. აღსანიშნავია რომ კომპანია Samsung-ი რომელიც სოფლიო ანუ ფიბას აი 3-3-ზე და მთლიანად კალათბურთს ყოველთვის ხარს უჭერს საქართველოსშიც გადადგა ეს ნაბიჯი და უკვე საკმაოდ დიდი ინვესტიცია აი ამ ახალგაზრდებში ჩადო იმის გამო რომ პოპულარიზაცია თუმცა სოციალური პროექტი გამოვიდა, იმიტომ რომ აქ მარტო არ იყო ესე ვთქვათ მოგებაზე ორიენტირებული კომპანიების ბორჯომი, რომელიც სისტემატიურად საქართველოს კალათბურთის ფედერაციის სპონსორი არის, ტურისტული კომპანია Traveli, რომელმაც უზრუნველყო ეს გამგზავრება ამ ჩვენი LRG გუნდის რუმინეთში და Saleri და კიდე სხვადასხვა კომპანიები, რომლებმაც მართლაც რომ აი ისე არ შედგებოდა ეს ტურნირი. ყველას დიდი მადლობა უნდა უთხრათ. ბატონო, ეხლა თქვენთან გადმოვალ, რა ვიცი,
სასაუბრო თემები ფედერაციის წარმომადგენლებს ყოველთვის გვაქვს. ნაკრები, ნაკრებში რამდგომარეობა, ევროპა მოდის როგორ მზადდება და ასე შემდეგ. ჯერ დაიწყო თბილისში 2015-ით. ინფრასტრუქტურა სად გამართება, როგორ მიდის ჩვენი ლეგენდარული დარბაზის რეაბილიტაცია და ასე შემდეგ. ბატონო, ბატონო, მოგახსენებთ. Ну 2015 როგორც იცით, გამართება ივლისის ბოლოს 2015 წლის 1 აგვისტოს დამთავრდება ეს ტურნირი. ტურნირი იქნება საკმაოდ საინტერესო. 8 გუნდი მიიღებს ბიჭების მონაწილეობას და 8 გოგონების. ჩვენთვის სიახლე იქნება ის, რომ გოგონები ჩაერთვებიან ისეთ სერიოზულ ასპარეზობაში, როგორც არის ევროპის ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალი, რამე თუ ბიჭებს ასე თუ ისე ასაკობრივ სხვადასხვა თაობებში ჰქონდათ გამოცდილება სხვადასხვა შეჯიბრებებში მონაწილეობის მიღების, გოგოებისთვის ეს სიახლე იქნება. მოგეხსენებათ, ახლა ქალთა კალათბურთი ცოტა მიძინებული იყო, ვაღვიძებთ, ვაღვიძებთ. ნენა და აი ნახოთ რა გამოგვა. ყოველ შემთხვევაში ვარჯიშობენ ბავშვები სერიოზულად, ორ ჯერადი ვარჯიში აქვთ ყოველდღიური გოგოებს. ივლისის თვეში ხა სადღაც დაახლოებით რამოდენიმე დღეში მიემგზავრებიან ბორჯომში შეკრებაზე. შემდეგ აგვისტოს თვეში არის ტურნირი, ერთობლივი უფრო სწორედ ვარჯიშები, ესტონეთის გუნდი ჩამოდის ჩვენთან სტუმრად, გოგოებზე არის საუბარი, სპარინგ პარტნიორებად ჩაითვლება ესტონეთის გუნდი, ასევე ერთობლივი ვარჯიშები იქნება და შემდეგ მიიღებენ საერთაშორისო ტურნირში მონაწილეობას, რომელიც ბათუმში გამართება და მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ დიდი დაინტერესება აღმოჩნდა ამ ტურნირის მიმართ, იმიტომ რომ ესტონეთიც, სომხეთი, რამოდენიმე ქართული გუნდი იქნება და ნუ აი ჩვენი ბავშვები, ნაკრები, რომელიც ემზადება 2015 წლისთვის, ისინიც მიიღებენ მონაწილეობას. ოქტომბრის თვეში უკვე ეს რაღაცა გაცვლითი ვარიანტი გამოგვივიდა, სომხეთში ჩავალთ უკვე საერთაშორისო ტურნირზე, ხოლო დეკემბერში ტალინის საშობაო ტურნირი, ესე ქვია, მიიღებენ გოგოები მონაწილეობას. ეხა რაც შეეხება ბიჭებს, სერიოზული გოგონებაზე სერიოზული გეგმები გაქვთ? არა, სერიოზული გრაფიკი აქვთ ამ ბავშვებს, სერიოზული გეგმა აქვთ და ნუ ნახოთ ეხა რა გამოვა. მთავარია, რომ ეს ყველაფერი მუშაობს და არსებობს. ბიჭებს რაც შეეხება, ბიჭებიც გადიოდნენ ვარჯის, ორჯერაც ვარჯის ყოველდღიურს, რამოდენიმე დღეში ისინიც ქობულეთში მიემგზავრებიან დაახლოებით ორკვირიან შეკრებაზე. სექტემბრის თვეში ასევე შეკრება ექნებათ სერბეთში, სადაც სერბეთში გამართავენ ამხანაგურ თამაშებს და ეს მათთვის ძალიან მნიშვნელოვანია. დაახლოებით 4-5 თამაშს გეგმავთ. ოქტომბერში და ნოემბერში იგეგმება ორი ტურნირი, ორივე თურქეთში, ერთი არის 6 გუნდიანი, მეორე არის 4 გუნდიანი, ეს ბიჭებს. და დეკემბერში ასევე ვასრულებთ წელიწადს ბაკურიანში ორკვირიანი შეკრებით. ესაც შეეხება 2014 წელს. 2015 წლის გეგმები უკვე ცოტა მომდევნო პერიოდში დაიგეგმება და ამ ყველაფერზეც გესაუბრებ. ეტაპების მიხედვით ხო მიაღწევთ მოახლოვდება თამაშები, შესაბამისად შეიძლება რა თქმა უნდა აუცილებლად ძალიან დატვირთული ზამთარი და გაზაფხული ელოდებათ ბავშვებს, იმიტომ რომ გადავიდეთ ეხლა ინფრასტრუქტურაზე, დარბაზები, სად როგორ და რანაირად მიდის. ეხლა რა შეეხება ინფრასტრუქტურას, ნუ მადლობა ღმერთს ჩვენთვისაც გამოანათა მზენ და კიროვის პარკი, ანუ ვერის ბაღი, რომელიც ყველას კარგად მოიხსენება და რაღაც მექა იყო ქართული კალათბურთის, დიდი ხნის მიძინებული. ეხა არემონტებთ, კეთდება ორივე დარბაზი, ერთი მთავარი დარბაზი, ესე ვთქვა, ძირითადი დარბაზი, სადაც გამართება უკვე უშუალოდ შეჯიბრი და დაახლოებით 2000 მაყურებელზე იქნება გათვლილი ეს დარბაზი. და მეორე დამხმარე დამატებითი დარბაზი, რომელიც ასევე მაყურებლებისთვისაც იქნება ინ გაკუთვლილი ადგილები და რაღაც ევროპული სტანდარტების დონეზე კეთდება ეს ყველაფერი. ეს რაც შეეხება ვერის ბაღს, სადაც ჩატარდება გოგონათა შეჯიბრებები. ბიჭების შეჯიბრებები ჩატარდება სპორტის სასახლეში. ხა სპორტის სასახლე ჩვენ ფედერაციას ნუ საკმაოდ დატვირთული აქვს და ათვისებული აქვს. მოგეხსენებათ, ეხლა აგვისტოს თვეში შესარჩევი ციკლი ეწყება ძირითად ნაკრებს. სპორტის სასახლე როგორც ყოველთვის მზად არის ყველაფრისთვის, უბრალოდ ჩვენ მაინც ხელმძღვანელობას თხოვნით მივმართეთ და 2015 წლისთვის გარკვეული რაღაც კოსმეტიკური რემონტი. ხო, ეგ ნაკრებად სანერვიულოა. თვითონაც სიამოვნებით დავთანხმდით. ნაკრები ახსენეთ და მოდით ბარემ ნაკრებზეც ვთქვათ.
როგორ ემზადებით გრაფიკი? გასველოდებით და ასე შემდეგ. ნაკრები არის ამ წუთში სლოვენიაში იმყოფება სპორებზე, ხუთი რიცხვიდან არიან ნაკრები სპორებზე გადასულები. მათ აქვთ ახლა ორი საერთაშორისო ტურნირი, ერთი თვითონ სლოვენიაში 4 გუნდიანი ტურნირებია, მეორე ტურნირი აქვთ მაკედონიაში. სრული შემადგენლობა? სრული შემადგენლობა, ნუ გარკვეული ტრავმები და პრობლემები გვაწუხებს. ამის შესახებ ეხა ზუსტად დღეს ვერაფერს ვერ გეტყვით, ვინ თქვა მოშუშტება, ვინ თქვა რაღაც პრობლემა ექნება, ისე სრული ყველას აქვს, რა თქმა უნდა, ნაკრებში თამაშის საკმაოდ დიდი. რა შეეხება მერე ჩამოდიან უკვე აგვისტოს დასაწყისში, სადღაც პირველ რიცხვში აქ იქნებიან თბილისში, თბილისში გვაქვს თბილისის მერიის თასი, რომელიც 4 გუნდიანი ტურნირია, დიდი ბრიტანეთი ჩამოვა, ბელორუსია, მოლდოვა. აი გვინდა ასლისი, გვინდა ეგ. სერიოზული ტურნირები აქვს. ძირითად ნაკრებს მე აი სლოვენიის და მაკედონიის ტურნირი რო ვახსენე, იქ სლოვენიასთან, მაკედონიასთან, კანადასთან, უძლიერესი გუნდია კანადა ერთ-ერთი, უკრაინა ჩავა, ასევე ივლისის ბოლოს მივდივართ ლიტვაში, სადაც ორი ამხანაგური მატჩი ექნებათ ლიტვის ნაკრებთან, ეროვნულ ნაკრებთან, კი, ორი ამხანაგური მატჩი. და აი ამას მერე ჩამოდივართ უკვე თბილისში, თბილისში გვექნება ეს ჩვენი ტურნირი, თბილისის მერის თასი, ამით მთავრდება ეს შესარჩევი რაღაცა ციკლი და უკვე 10 რიცხვიდან გვეწება ევროპის ეწება სასიამოვნო ნერვიულობა. კი ბატონო, სასიამოვნო ნერვიულობა ნამდვილად. ხო, მე მაქრობ ჩვენ. კიდევ მინდა აუცილებლად ძიმა დავცინო სპორტის სასახლესთან ერთად რემონტდება დიდუბის. დიდუბი, რე, ხო, ხო. დიდუბის საკალათბურთო დარბაზები ჩვენი სკოლის 4 დარბაზია, 4-ვე არის რემონტის ხეში, კი ბატონო, და არა მარტო დარბაზები იქ არის ინფრასტრუქტურა მთელი, იქ არის სასტუმრო ოთახები, გასახტელები. ანუ სლიანად, სოფასოვანად. სლიანად, აბსოლუტურად ყველაფერი ესკეთდება, რაც ჩვენთვის წარმოადგენს დიდ ბედნიერებას, იმიტომ რომ ხვალზე ეს ყველაფერი. ბავშვები რამდენი ვარჯიშებია, სიას რამდენი დადიოდა იმ ცუდპირობებშიც და ეხლა უწუმეტეს. სამთავრო ჩვენს თამაშობთ ღია ფანჯრებში. საუცხო, საუკეთესო დარბაზები გვექნება. 4 დიდუბის, 2 ვერის ბაღის და ნუ სპორტის სასახლე ეს თავისთავად. გასაგებია. ანუ მომწურავად ვესაუბრეთ, რა ვიცი, მე მინდა წარმატებები გისურვოთ. რა შეეხება სტრიტბოლს, მე ვიცი, რომ კიდევ უფრო და უფრო განვითარდება ეს ყველაფერი, რეგიონებშიც გავა ალბათ ეს ყველაფერი და ბათუმში სტარდება, როგორც ვიცი და სხვა რეგიონ სურველი ძალიან ბევრია და აქედან გამომდინარე, რა ვიცი, ერთადერთი რაც შემელია, დიახ, სტრიტბოლზე ერთს დავზენ, რომ სტრიტბოლი, რომელიც ახლა უფრო 3-3-ზე კალათბურთით მოიხსენება, რომელიც ძალიან დიდ აღმავლობას განიცდის და ძალიან პოპულარულია მთელ მსოფლიოში, თვითონ საერთაშორისო ფედერაციას, ფიბას, კალათბურთის საერთაშორისო ფედერაციას აქვს ძალიან დიდი სურვილი და ასევე ოლიმპიურ საერთაშორისო კომიტეტს არ არის გამორიცხული, რომ ხვალზე ეს გახდეს ოლიმპიური სახეობა. ეს უკვე სერიოზული წინადადგმული ნაბიჯი იქნება 3-3-ზე კალათბურთის. რა თქმა უნდა, ეხა. ჯერდი დინამიურია და რატომაც არა, ისეთ სახეობებია ხანდახან ოლიმპიადაში შეყვანილი, რომ არ დავასახელებ ეხა რას გულის ხო, მაგრამ ეხა შეესტრიბი. არის, ხო, სტრიტბოლი ეძახე მართლა. ეთერი თვითონ სანამ ანუ გვაქვს მაგის ეხა საშუალება, რომ 19-ში უკვე ეროვნული ნაკრები 3-3-ის მიემგზავრება ამსტერდამში, სადაც 8 გუნდი მონაწილეობს და ამ 8 გუნდიდან 4 საუკეთესო მიემგზავრება უკვე ევროპის ჩემპიონატზე. ასე რომ დიდი შანსი არის და ზუსტად გამარჯვებული გუნდის კაპიტანი მიხეილ ფანჩულიძე, ალხანაიძე კაქტუსის აი ეს ჩატენების კონკურსი ვინც გამარჯვა, ქადარია და კიდე ერთი მოთამაშე რომელიც ჯერ ცნობილი არ არის, გადაწყდება და ანუ გამემგზავრებიან და იმედია რომ უკვე ოთხეულში მოხვდებით. ჩემპიონატზეც 3-3-ზე კალათბურთს, ანუ საქართველოს, ანუ იქაც გავავალ. ძალიან კარგი. წარმატებები მინდა გისურვოთ, დიდი მადლობა სტუდიაში მოგზაურობისათვის. სპორტაიმი კი ამით დასრულებულია. ნახვამდის.